დიდი ქართული სულის დღეა. Რაც დრო გავა, მით უფრო დავწუნდებით, რომ ასეთ დღეებზე დგას საქართველო, ქართული სული. Ძალიან მიხარია, რომ დღეს ბევრი ახალგაზრდა უკანასკნელი 10 წლის განმავლობაში ყოველთვის ვარ აქ. Და დღეს განსაკუთრებულად ჩანს ახალგაზრდობა. Ეს ძალიან მნიშვნელოვანია, თაობებში უნდა წავიდეს. Ეს განწყობა, რომ ეს არ იყო ტრაგედია, როგორც ამბობენ და გლოვის დღე არ არის ეს. Ეს არის დიდი ქართული ცნობიერების, დიდი ქართული სულის დღე. Და თუ საქართველოს აქვს დიდი მომავალი და ეჭვი არ მეპარება, რომ აქვს დიდი მომავალი, სწორედ ასეთ დღეებზე დგას ჩვენ დიდი წარსულის, მძიმე რეალობის, მაგრამ კიდევ უფრო დიდი მომავლის ქვეყნიდან ვართ და 9 აპრილს და 26 მაისს საქართველოს მომავალში განსაკუთრებული ადგილი უჭირავს. Ორი დიდი საღდენია, ბევრ სხვა საღდენებთან ერთად და მიამაყება, რომ ჩვენი ეპოქაში ცხოვრობთ, რომ გადავიტანეთ საკუთარი ბეჭები 9 აპრილს, 26 მაისს, ყოველგვარი რეჟიმები და მაინც თავისუფალი ადამიანია საქართველოს სიმდიდრე.